მოგესალმებით. უფალმა თქვა: ეს იერუსალიმია, ხალხებს შორის დავადგინე იგი და მის ირგვლივ ქვეყნები. მართლაც ისტორიული გაგებით და გამოსყიდვის გაგებითაც ისრაელი არის ღმერთის გეგმის ცენტრში. იერუსალიმი გამოარჩია უფალმა. ყველა ქვეყნის ცენტრი იყო. იოანეს მეოთხე თავში ეს ამბობს: ხსნა იუდეველთაგანაა. უპირატესობა ჰქონდა მიცემული და ასევე უპირატესობა შეიცავს პასუხისმგებლობასაც. და სულ ცოტა ისრაელიანებს რაც უნდა გაეკეთებინათ, არის რომ დამორჩილებოდნენ და მინდობილიყვნენ თავიანთ ღმერთს. უფალმა, რომელმაც რამდენჯერ დაანახა თავისი ძალა, ისრაელს უფრო მეტი მოეთხოვებოდა, იმიტომ რომ უფალი მათ ვერზე იყო. რამდენი წინასწარმეტყველის მეშვეობით ელაპარაკებოდა მათ, რამდენი სასწაულები დაანახა და მაინც უფალს გადაუდგნენ. და ხლა ღმერთის სიტყვებია და ძალიან საშინელი: მეც შენს წინააღმდეგ ვიქნები. ეს ისეთი სიტყვებია, რომელიც ღმერთისგან არ გვინდა მოისმინოთ. ისეთი დამამწუხრებელია, მაგრამ მიუხედავად მაგისა, ღმერთი თავის ხალხს ყოველთვის მისცემს შანსს, რომ მობრუნდნენ და მოინანიონ. ეს არ არის საბოლოო სიტყვები. და გაიგებთ, რომ მე ვარ უფალი. როცა დაეცემოდნენ და სამსჯავრო დააყდებოდათ თავს, მერე მიხვდებოდნენ, ვინ არის უფალი ღმერთი. და ბევრი ადამიანი ეგრე ხდება თავის შეცდომას. სანამ თავს არ დააყდება საშინელება, საერთოდ მოუნანიებლობას კიდევ ეგჯობია. მაგალითია ფარაონი. რამდენი სასჯელი დაატეხა ღმერთმა თავზე, მაგრამ მაინც გული არ მოუტრიალდა. ღმერთი კიდევ ისეთი მოწყალეა, რომ არ უნდა არავინ რომ დაიღუპოს. სასჯელს აგზავნის, რომ მაგითი მაინც მოუტრიალდეთ. მეორე პეტრეს მესამე თავში წერია: სულ გრძელია თქვენდამი და არ სურს რომ ვინმე დაიღუპოს. ყველა უნდა რომ მოკრუნდეს და თავისთან წამოვიდეს. და ყველას აქვს თავისუფალი ნება მიცემული. ასე რომ იქით რომ გადავალთ, არავის არ ექნება პრეტენზია, ვინსაც მოხდა. არჩევანი მოგცა ღმერთმა, მაგრამ რადგან არ უნდა რომ არავინ დაიღუპოთ, ამიტომაც ბევრ შანსს გვაძლევს. და ეს ჩვენზეა, როგორ გამოვიყენებთ მის ამდენ შანსს. გადავყრით ყველა შანსს, თუ ჩავებაუჭებით და ვაღიარებთ ჩვენს ხედვებს. დიდება იესო ქრისტეს შესახელს, გამოვიყენა რომ ეს კარგი ამბავი შენ რომ გამოგვისყიდე, სხვებთანაც მივიტანოთ, როგორც შენ ჩვენთან მოიტანე. და გუფარებარატებისაგან ამინ ვატლებთ. ერთმანეთ იმუშაოს ახალგაზრდებში, მართლაც ამინ და მაგაზე კარგი სასწაულო არაფერი არ არის, როცა თემუშაობს ჩვენში.